გრძელდება არტეფები მოკლედ მინდა მოგიყვეთ რის შესახებ შევიკრიბეთ აი ესეთი არაჩვეულებრივი სტუმრები გეტყვით რომ ახალი ექსპერიმენტული პროექტი ვიზუალური ეფექტების მუსიკის საოპერო ხელოვნების და სიტყვის სინთეზი აი ამ ყველაფრის ზეიმი იქნება ძალიან მალე პირველ რიგში იუბილარს ვახსენებ ზაზა მარჯანიშვილი გილოცავთ ყველა სახელით ჰოლდინგ ფორტუნას სახელით ძალიან გვიყვარხართ და გისურვეთ რომ მთელი წელი იყოს, ნუ ეს კორონა რომ დასრულებულიყო, ეგ ხო, მაგრამ მთელი წლის განმავლობაში სულ პრემიერები, წარმატებული პროექტები და ასე და ასე შემდეგ. დიდი მადლობა მოლოცვისათვის და ასევე მოწვევისათვის. მე ყოველთვის მიხარია თქვენთან მოსვლა. ჩვენ ძალიან გვიყვარხართ. კაპიტანი მარინა სალუქაძე თქვენთვის კარგად არის ნაცნობი, ხოთშორის ამ პანდემიის განმავლობაში იმდენ პროექტს მოაბა თავი, თუ შეიძლება ასე ითქვას და ისეთი სასწაულები აკეთა რომ ბრავო და ბრავო, მაგრამ ეს ოჯახში ტანდემი ძალიან ბევრს ნიშნავს, აი კარგი განწყობა, კარგი აურა ქმნის ახალ პროექტებს და ესეთი ყოჩაღი და განსაკუთრებული და გამორჩეული უმშვენიერესი მარინა სალუქაძე ყავს დღეს სტუმრად. დიდი მადლობა თათათან მითუმეტეს დიდი მადლობა შენ და მთელ თქვენს კოლექტივს, ფორტუნა არის ყოველთვის ჩვენი არაჩვეულებრივი პარტნიორი. სადაც მნიშვნელოვანი ხდება ბუნებრივი და იქ უნდა იყოს ფორტუნა, ჩემთვის საყვარელი ზურაყიფშიძე. მინდა წარმოვადგინო, რომელიც მე ძალიან მიყვარს. და არა მხოლოდ ჩემთვის, ანოსი, როდესაც დავდეთ ჩვენ სოციალურ ქსელში, ხომ მოგიყევით რა ხდებოდა? ამიტომ დღეს ძალიან ბევრ საინტერესო ინფორმაციას მივაწვით ჩვენს მსმენელს. მოდით მოვყვეთ პროექტის შესახებ, დავიწყოთ, როდის დაიგეგმა, რატომ დაიგეგმა? ვირ მიიღებს მასში მონაწილეობას? ალბათ ხვდება ჩვენი მაყურებელი, თუმცა კიდევ ერთხელ. არა, მე ერთ-ერთი შევარ ჭანჭიკი, ასე ვთქვი. მოგესალმებით ყველას. ულოცავ ზაზას დაბადების დღეს, არც ვიცი ახლა გავიგეროთ, რა ორი წუთის წინ. არა, კამფეც მე. ჩვენ სხვა გზა არ გვაქვს, ჩვენ ყველაფერი უნდა ვიცოდეთ და ამიტომ ვიცით ხოლმე. ყველაფერს გზაში მიგულობ, გზად. არა, რაღაც ექსპერიმენტია გეტყვით რა, მაგრამ თვითონ ფაქტი რომ გესმით, გაყინული, გაჩერებული, პესიმისტური, რაღაცა გაქოვებულ დროს ადამიანი ეძებს გამოსავალს, აკეთებს იმ ნორმებს, ყველაფერს იცავს, ოღონდ მაინც აკეთებს იმას, რა რის გარეშეც მეგონი საერთოდ ღირს თუ არა, საერთოდ არსება. უბრალოდ იყო და იდო ერთ ადგილას, ნუ თუ რაღაცა ხდებოდეს, ან გაიგონო, ან დაინახო, ან რაღაცა. ხო და აი ამას ვცდილობენ რა, ფანტასტიკურია. მე რაღაცას დავძრებ მთელი ეს პანდემია, ძალის გაყვანის გარდა კიდე რაღაცებს ვახმოვანებ. ნუ იქ სერიალები ვერ გავაგრძელე, გაჩერდა ეს ფილმი, გაჩერდა ყველაფერი, გაჩერდა თეატრი, გაჩერდა ყველაფერი. აი ზაზამ და აი მიშმა მეუღლემ უცბად იქ ვიღაცამ რაღაცა მოიგონა დისტანციით, რაღაც ან ჯაზ ფესტივალი, რაღაცა ქნეს უკვე. იქ ვიღაცას რაღაცა უნდა ხდებოდეს, ხო ზურიშვილებმა ქნეს. იმიტომ რომ ესე როგორ არის ხონაერ. მაგრამ ეს კულტურის გარეშე გამორიცხულია, ყოველთვის იყო. სულიერი საზრდოა და მართლაც განსაკუთრებული რამ არის თითოეული ადამიანისთვის, თუმცა თეატრის გარეშე ძალიან რთულია. მე აუცილებლად გადავალ დაუბრუნდები ბატონ ზურას კითხვით. მარინა, მოგვიყევი პროექტის შესახებ, როგორ დაიბადა იდეა? ეს არის ექსპერიმენტული, აბსოლუტურად ექსპერიმენტული პროექტი, ძალიან უცნაური, უჩვეულო. მე მგონი მაყურებელს ძალიან ესეთი საინტერესო გარემო ელოდება, იმიტომ რომ უცებ შუაგულ აღმაშენებელზე, რასაც ჩვენ დღემდე პლეხანოვს ვეძახით, იქ მოხვდებიან ვირტუალურ გარემოში. აბსოლუტურად სხვანაირი გარემო იქნება და ეს იქნება სიტყვის, მუსიკის, ვიზუალური ეფექტები, შემიძლია დავარქვა თუ არტი დავარქვა. აი ამ ყველაფრის სინთეზი და ტანდემი. ძალიან უცნაური რა, თუმცა ხელოვანები იტყვიან თავიანთ სათქმელს, რაც მთავარი არის. იმიტომ ხელოვანი არ უნდა გაჩერდეს, ხელოვანმა ყოველთვის უნდა თქვას ის, რაც აწუხებს და რაც ტკივა. და ეს იქნება ყველაფერი ძალიან უჩვეულო ფორმით გადმოცემული. და ძალიან მიხარია, რომ ჩვენს გუნდს შემოემატა, ესეც ძალიან ბევრს უჩვეულოს აქვს, მაგრამ მართლა უჩვეულო პროექტი იქნება. უჩვეულო ჩართვით შემოემატა მსოფლიოში აღიარებული მეცო-სოპრანო თეა დემურიშვილი. აქ იქნება თენგისეფიაშვილის საოცარი ქანდაკებების გამოფენა, ძალიან უცნაური მცენარეები დახვდებათ, ასევე გამოფენა იქნება.
იგო ყიასაშვილის არტი, ეს ყველაფერი რაც იქნება გამოფენილი და ძალიან ბევრი ვიზუალური მასალა. Და რაც თავარია საოცარი შემსრულებლები ზურაყებშიძე და ჩვენ ვართ ძალიან ბედნიერები, რომ მიუხედავად ჩვენი მეგობრობისა ზურა იღებს ამ ჩვენს ხულიგნობაში მონაწილეობას. გიორგი ზანგური ძალიან საინტერესო მსახიობი და დიდებული პოეტი. ასევე იქნება სანდრო კვაჭაძე თავისი არაჩვეულებრივი პროექტით. მიშო უროშაძე, ასევე განსხვავებული მუსიკოსი, ყველასგან განსხვავებული. ბატონი ელგუჯა მარღიას რობა იქნება გამოყენებული, რომელიც ასევე თავის სათქმელს იტყვის. და რა, ბევრი, ბევრი უჩვეულო რამე მოხდება. მაშინ გადავალ პირდაპირ რეჟისორ, კომპოზიტორ, შემსრულებელ, მე ვფიქრობ, რომ არც ერთი ღონისძიება არ არსებობს, რომ არ კითხო, რომ ისაზა. ესე გავაკეთოთ თუ აი ესე ესე მგონია რატომაც. არ არის ასე? არავინ მეკითხება. მართლა? მოგვიძებს დავაეხო რა იცხო და იცხებ ესე მუშაობა. რა, ჩვენ ძალიან უჩვეულო ის გახ, რა ქვია, ოჯახი გოგ ძალიან უჩვეულო. ერთ წესში გვაქვს ზაზას მუსიკალური სტუდია და ჩემი სამონტაჟო სტუდია. ასე რომ ზაზა მუსიკა გამიკეთე, შენ დამიმონტაჟე და ესე ვარ. უცებ მოგვდის ხოლმე თავში რაღაც განსხვავებული. იცი რა, მე საერთოდ ფიქრობ, რომ ვინაიდან სხვა დროა, სხვა ტემპო რიტმია, სხვა გარემო არის, იცი, მარტო მუსიკა ან მარტო სიტყვა უკვე იმდენად მნიშვნელოვანი არ არის. ამიტომ განსხვავებული უნდა იყოს და მე ვინაიდან მაინც წარსულში კინოშნიკი და მერე გავაგზელე ტელევიზიონში კობით. უკაცრავად ამ სლენგის. ნუ ასე ვეძახით ხოლმე ჩვენს. შიგებით, კი. ხო, მაინც მინდა რაღაც სხვა ეფექტი მივიღო ხოლმე და ამიტომ უცნაურ პროექტს ვთავაზობ ამჯერად მომსვლელს და მნახველს. ბატონო ზურა, მოდი დავიწყოთ, რამდენი კითხვა მაქვს დასასმელი. რახან აქამდე მოგიყვანეთ? თავარი რაც იყო, ეს არის უამრავი სპექტაკლი, უამრავი ფილმი და ახალგაზრდობაში რას ამბობდნენ? მე მახსოვს, ეხლა დედაჩემის თაობა, ბებიაჩემის თაობა, რა ვიცი მე, ყველა თუ კი ვინმე არსებობდა, ზურა ყიფშიძეზე გიჟდებოდა ყველა გოგო, ასე იყო. დღემდე ასეა. დღემდე ასეა, ხო? მეთანხმები. ხო, მითხარ ჩემი თაობა. ყველანი. ყველა გიჟდებოდა. ხო და ძალიან რომ გვიყვარხართ, ამიტომ მინდა დავსვა ეს კითხვა, რომ ყველაზე მეტად რას ნანობ ცხოვრებაში? რა ვერ გააკეთეთ ისეთი? ყველა ხო გიჟდებოდა თქვენზე. ყველა ფილმში გთავაზობდნენ თავარ როლს, ყველა სპექტაკლში. არა, ეგრეც არ იყო, ეხლა ამეთანი იცი თქვენღაც, თქვენ აგებდით. არაფერი იყო, ჩვეულებრივი ცხოვრება, უბრალოდ ესე ხდება, ზოგის ესე ემართება, ზოგს ისე ემართება, ზოგს გამოსდის, არ გამოსდის, ბევრი რამე არ გამოგდის. აი ეხლა მაგალითად რაღაცებს ნანობ, სულ ნანობ რაღაცას. აი ნაღდათ ნანობ რაღაცას არ გააკეთებდი იმას ახალგაზრდებს მიმართავ, ეცადეთ უარები არ თქვათ, იმიტომ რომ მე სწორედ ეს ვიკითხე, მე რომელიმე რეჟისორისთვის გითქვამთ თუ არა უარი და გინანიათ ეს ყველაფერი? საზღვარგარეთიდან იყო შემოთავაზება და არც იქ არ წასულ ხარ. სხვა შორის თქვენ და თქვენი მეუღლის სიყვარულის ისტორიაზე კარგია, რომ წვილი დავიწყეთ ჩვენ ოჯახურ ურთიერთობებზე საუბარი, ბევრ ამაზე გითქვამთ თუ არის, როგორც მე ვიცი. რაღაცეები ესე მოხდა, ეხლა იმიტომ კი არა რომ ან მეზარებოდა ან მეშინოდა რომ გამომივარ, გამომივარ, რაღაცა იყო იქ მიზეზი, ან რაღაცა პირადული შეიძლება რაღაცა შეგარო გადაიზდება ხო რაღაცა უხეშობაში თუ პრინციპულ რაღაც ძალიან პრინციპულ, ან იმაში რომ უბრალოდ დრო არა გაქვს და გამოდის რომ იპრანჭები და რაღაცა შეიძლება ეს მიზეზი იყო, უმიზეზოდ შეიძლება იყო, უმიზეზოდ ჩემბრალიც იყო კაცო, მაგრამ რაღაც მიზეზები იყო მახსოვს, არც ეგეთი ისა ვარ სიზარმოს არ მაცი რა არა ვარ, ეგ ფაქტია. უბრალოდ ნუ ხდება ხო. ხო და ეს ხენი რომ ჩაგირვენს თუ რა უნდა შეახდება. ერთხელ რომ გამაზავდა ტყლაფში, ტყლაპოში რომ აღმოჩნდები, მეორედ მესამედ უკვე დააყვირდი რა რას აკეთებ. მოკლედ ეს ყველაფერი თვითონ უნდა შეგემთხვას და მე მიხდები აი. ანუ მაინც ამას ფიქრობთ, რომ საკუთარ თავზე უნდა გამოცადო და სხვის შეცდომებზე ვერ ვწავ. უბრალოდ უნდა გაითვალისწინო, ხო, რა თქმა უნდა, ეგ რო გახსოვდეს, იქნები ჩემი. როგორია ბაბუას და შვილიშვილების ურთიერთობა? აი მე გვაქვს სხვა რაღაც ყოფილა, ეხლა ნუ თან ხე დიდი შვილიშვილებიც ამყავს, ეს მის 20 წლის და
სპოტი ხო პატარა შილიშილი 4 თვის შეიძლება გაგიჟდე და ეს სხვათან რა ძუცნაური ბავშვები იბადებიან ხო ყველა მაგას ვიზახეთ რა ეს თაობა არ გავს იმ თაობას ის თაობა ამ თაობას ნუ თავის თაობა მაგრამ ეს რაღაცა თითქოს უკვე რაღაცა შიგნით კონდი აქვს ჩადებული ტიპი არა გიფი სასწაულია რა თავიდანვე დიდები იჩიტებიან განაზრიანები და გონია შეიძლება რა აზრია ინდიკო ამბობენ სხვა თეშო ანუ ღირს კიდევ არ არის ყველა ვიზახით რა 22 დეკემბერს მორჩება ყველაფერი ასე შემდეგ მაშინ რაღაც გვინდა ეს ბავშვები არაფერი არ მორჩება ბავშვები რო ჩდებიან ეს ზემოდან ღმერთის ნიშანია რომ არაფერი არ რჩება კაცო უბრალოდ ან ჩვენ უნდა გამოვასწოროთ ან დაგვეხმარებიან ან ერთი დაგვეხმარება ან ჩვენ უნდა ხელი გავონძიოთ ეგ არის გინდათ რომ თქვენი პროფესია აირჩიან არ ვიცი მაგრამ თუ გააჩნია რა პირობებში მოხდებიან ბედი როგორ გაუღიმებთ თვითონ ღმერთი თუ მისცემთ ამ იმას უნარს რა ვიცი რაც უნდა დაგეგმო მაგრამ ზრთულია მაინც ზრთულია ბევრ ამაზე ვარი უნდა აი დიდი ასოთი ხო არის ბალშოი ბუკვი თუ მართლაც იგი ჟეზეა ლაპარაკი ამ პროფესიაში შეიძლება უფლებაც არ ქონდეს ოჯახის კი არა რაღაც გესმის თუ მონაკვეთში მაინც 10 წელი თუ მოხდა რომ რეჟისორი დაემთხვა ისე რომ მსახიობებთან თავი შეგირდებთან თუ ერთ აზროვნე მოაზროვნეებთან მოხდა და ეს 10 წელი მართლა რაღაც მოხდა თეატრი და ნამდვილი თეატრი იყო მე რჩება რეანიმაცია და მე იწყება 10 წელი გამოდის ყოველთვის არაფერი არ გიქს რო გვინდა რა ახლა როგორ ის გუშინო გამომივიდა რა დღესაც უნდა გამომივიდეს არ არის რა ვიცი რა ზულაპარაკობდი ჯერ დავიწყეთ ჩვენი წავედი ცხოვრების აუთემებზე სწორად დავირჩიეთ პროფესია აი ყოველთვის იყო ეს მომენტი რომ რაღაცა სხვა ხო არ მინდოდა და მოხდა ისე რომ ავირჩიეთ აა აქ ხრი აი მე ექიმი ვიქნებოდი შველელია ზღარ რომ ხელერამია აი ობემა თუ მართლა არის ამაზე საუბარი ხა ხარ ისე ხო ქირურგი იქ პრანჭიკელობის 0.01% არ არის ანუ ვიღაცა კორიდორში ელოდება პაციენტს ეს სხვა არის აი შენ და ღმერთი ხარ და ის და იქნებ უშველო და მართლა როშე ისე საოცარი შეგრძნება ძალიან სანერვიულოა და ძალიან რთული პროფესია მაგრამ თითოეული პაციენტის სიცოცხლე არის ალბათ ყველაზე დიდი იმიტომაც არის ის რომ აგინებენ საზღვაო ექიმებს იმ 99-ს არავინ არ აქებს რაც გააკეთა ის 1% შეიძლება უფუჭებდეს იმ თელ ერთი კონკრეტული პრობლემა ახალი ექსპერიმენტული პროექტი ვიზუალური ეფექტების მუსიკის საოპერო ხელოვნების და სიტყვის სინთეზი რიცხვი მაინტერესებს ლოკაცია კიდევ ერთხელ კი ბატონო თავარი ეს არის 10-10 ანუ 10 ოქტომბერს და ყველაფერი მოხდება თუმანიშვილის თეატრის წინ მიმდებარე ტერიტორიაზე და ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ასევე თუმანიშვილის თეატრს რომელიც ესე გემრიელად გვერდზე გვიდგას და ძალიან გვეხმარება ჩვენი პროექტების განხორციელებაში მადლობა მოკაცრავად მადლობა თქვენ იმიტომ რომ ეს გაცოცხლდა ის ადგილი იქნებოდა ისეთი ვექტარი როგორც იქით ამხარეა აი რასაო თან არაფერს არ ვარღებთ ესმის არის ჰაერზე ხდება დისტანცია როგორი ამენდიც არ უნდა იყოს იმიტომ რომ ოდესაც ასეთ ღონისძიებაზე მიდიხარ გამორიცხულია რომ რამემ შეგიშალოს ხელი ყოველ შემთხვევაში ჩვენ აი ესეთი მაგულები თან მართლა სანტიმეტრებით ზომავთ ყველაფერს და ყველაფერი რიგზეა მე მინდა ძალიან პატარა ჩართვა გავაკეთო ზურიკო მახსენა რომ რა გინდოდა რომ ყოფილიყავიო და ექიმიო რო თქვა თან ქირურგი და ახლა ხანს გამოსწორდა ძალიან დიდი უსამართლობა და მე მინდა უკვე ეთერით მიულოცო ვატო ყიფიანს რომელიც იყო აბსოლუტურ გაუგებრობაში მოყოლილი იყო დაპატიმრებული და გამოვიდა თუ არა 1 საათში გადაარჩინა ორი ადამიანი მანამდე მე გადამარჩინე. მანამდე გადაარჩინე ზოზე. მე უნდა მეთქვა, მაგრამ ვინდა გურულ. თან საკუთარ დაბადების დღეს ხო მე გურულ ქალს ვერაფერს ვერ დაასწავლა პოსტაში. ბატონ ზურა, თავი შეკითხვა მაინტერესებს, რომელსაც მუდმივად უსვამ საკუთარ თავს ყოველდღიურად. აი, გადმოვედი ალავერი შენთან, ალავერდი. ისე არ გაძლებენ სიტყვას და. რას ლაპარაკობ დიუბილარია ზაზაბაჭანიშვილი ის არის მთავარი ჩვენს გადაცემაში ესეც და ისეს შეკითხვა გამიმევას რა არის მთავარი კითხვა რომელსაც ყოველდღიურად უსვამთ საკუთარ თავს
აუ ძალიან ჩემთვის მაგალითად ძალიან ინტიმური არის ეს რა. აუ ვერ გაუზიარებ დედასაც კი. იმიტომ რომ მაგხსენდება გურამ დაჩანაშვილის სიტყვები. ძილისწინ ყველა ვიცით ვინ რა ვართო რა. ხო და ყოველთვის იდეალური ადამიანი არ არსებობს და ყოველთვის გინდა რომ ცოტა ნაბიჯი გადადგა რა და ალბათ მაგას კითხოს კი არ უსვამბროთ. გეგმა ყვალინდელ დღეს რა. ალბათ ეს არის. მე ყოველთვის ყველაფერს ვლაპარაკობ. არ არსებობს რაიმე დავმალო, ამიტომ დავსვი ეს კითხვა. გამორიცხულია ჩემ თავთან რამე. ალბათ სადღაც რაღაცა ხო. არა, ბევრს ბევრს მართლა პროფესია. მართლა ბევრს ლაპარაკობ. მე ეს გამომდის პრინციპში ბევრი ლაპარაკი ჩვენში და ტლიგინ ტრესზე ზახი ჩემ და ბევრს ზოგჯერ რამბევრს ლაპარაკობ. თავარი მოსმენის ის კონდეს შნო. კი არა, ნუ რაცა თორე ლაპარაკობ ხო ზოგჯერ მოგინდება და უნდა ილაპარაკო რა. რომელია ისეთი ბრძნული გამონათქვამი, რომელიც ყველაზე ზუსტად ერგება თქვენს ცხოვრებას? უი დედა ჩემო. რაც მოგივა დავით. ჯიგარია. მაგრამ თქვენ შემთხვევაში? რა, საუბარი. ჩემ შემთხვევაში? არ ვიცი, მოდი ზურამ თქვენს ჯერ. არ ვიცი, არ მიფიქრია მას. არ ვიცი, ამონებით ვიტყოდი ახლა იგივეს, მაგრამ კიდე რაღაცები მეყვა. ეროცა საჭიროა ყველაფერი გიქრება ტვინიდან. მოსკვია სკრილიოს. მაშინ გადავალ მომდევნო კითხვაზე, ხო? თუ გვეტყვით. არა, მინდა რომ გიპასუხო ისეთი ლოჟიკი რაღაცა, მაგრამ რაღაცა მახსოვდა ისეთი. ეს კარგი კითხვას დავსვავ ისეთი. კარგი რა მეთქვამ, რაც მოგივა დავითა ყველაფერი თავით. თუ კარგი მოგივა ესე კი დაიცაფრებს ბუდი მოგივა. რამდენად ბრძნული არ ვიცი, მაგრამ ჩემთვის დევიზი დარჩი სახში არის კატასტროფა, იმიტომ რომ მე უნდა მოძრაო, უნდა ვიმუშაო. არ უნდა დავრჩე სახში, სახში თუ დავრჩები, იქაც უნდა ვიმუშაო. ეს სხვა დროა, ეხლა არის ბრძოლა, გადარჩენა. და მე საინტერესო საქმე არის გასაკეთებელი. მაგაზე გეტყოდა. ეს საშუალებებიდან წამოვიდა სიტყვა გამოწვევა რა. გამომიწვევა და აქეთ გამოვიწვევ რა. არ გავჩერდები და გავაკეთე. რომ იღებდნენ თქვენ შესახებ ფილმს? ვინ უნდა იყოს რეჟისორი და ვინ უნდა განასახიეროს თქვენი სახე ამ ფილმში? ფილმი დაწყებულია უკვე რეჟისორის ზემოთ არის. ხო. და ყველაფერი ხო შეიძლება მიდის. მონტაჟის პერიოდს უახლოვდებია. ესე დაამონტაჟებ მე ეხა ალბათ წასვლის წინ ხო ყველას ახსენდება ადამიანს ალბათ რაღაცეები ან კონკრეტული ან შეიძლება არაფერ შუაში არ იყოს მაგრამ ცხოვრებიდან მაგრამ რაღაცა ესე ბოლო ეტაპის წინ რაღაცა თვალი გადაავლო შენ თუ არ შეგცხვა უკვე, ნუ მე ზეგ დღეს არ ყოფილხარ. მაშინ თქვენი საყვარელი რეჟისორი დამისახელეთ. რამდენი დრო? ოღონდ დრო რამდენი გვა? ცოტა. მაშინ არ გეთქვი. შემდეგი. რისი დატოვება გიჭირთ ყველაზე მეტად წარსულში? მეგობრების. რამოდენიმე რამეა ძალიან სერიოზული. Ну, ვერ შევეგუები, ვერასოდეს მე ჯوار მერც მამაცილა ეს, მაგრამ შემკვდარ მამებს და დედებს. ჩემ შემთხვევაში ხა ჩემ ძმაკაცები ნუშიდან იცნობს ყველა გოგა ფიფია და იგივე თინიკო ვარდანაშვილი დაიწყო ბავშვები წავიდნენ ჯერ მათი და მე ესენი მიყვნენ. აი ეს არის ყველაზე ესეც რასაც ვერასოდეს ვერ გავიგებ. არაბუნებრიობას არაბუნებრივია გავცილებოთ შილმა უნდა გააცილოს დედა და მამა და მე და ასე შემდეგ. კიდევ რა? რას ვერ შეგუები? ალბათ ხელოვნების მნიშვნელობის რეგრეს რა. იმიტომ რომ მნიშვნელობა დაკარგა ხელოვნებამ და სანამ აი სუფრის დამგეგმავი ოჯახის უფროსი თქვის რომ კარგია მსახიობი, ერთი ორი მსახიობი სუფრაზე, მანამდე არაფერი არ გუშველებ რა. ამიტომ ყველას და ასევე მუსიკოსებსაც იგივეს ამბობენ და იცით მე ვფიქრობ რომ აგერ ზურამ თქვა რომ ექიმი ვიქნებოდიო. ექიმი სხეულის მკურნალია და ხელოვანი არის სულის მკურნალი. ნამდვილად გეთანხმები. აქ აქედან გამომდინარე, ვინც გვისმენს და რამე შეუძლია, კარგად მოგვისმენოს და ყურადღება მოგვაქციოს, რომ ვიარსებოთ, იმიტომ რომ თვითონ მოგდებიან მერე რა. და თან ეს რა არის? რითი არის მნიშვნელოვანი ეს პროექტი, რომ მართლა ჩვენ სათქმელს ვიტყვით.
ზოგი ვიდეო არტით, ზოგი ლექსით, ზოგი მუსიკალური განწყობით და განწყობით და ასე შემდეგ. მართლა ძალიან საინტერესო რამე ელოდება. გული, კრული, სიყვარული და ესა ცრემლი თვალზე და რაღაც არ იქნება ვიქრა. ეს ცოტა ძიმე, მაგრამ აუცილებელი და ცოტა გაზარმაცებული ტვინის გამოსაღვიძებელი ისქნება ღონისძიება. მარინა, ყველაზე ღირებული რჩევა მაინტერესებს, რომელიც მიგიღია ცხოვრების განმავლობაში და ვისგან მიგიღია? სხვათაშორის კი, მე მახსოვს, ხო, ზაზა მე მახსოვს. მე მახსოვს, ეს იყო სადღაც 88 წელი, მქონდა ახალი დამთავრებული არა ბოდიში 92 წელი და ახალი დამთავრებული მქონდა თეატრალური ინსტიტუტი, კინოფაკულტეტი მაქვს დამთავრებული და უცებ მოხვდი მოსკოვის ფესტივალზე. იქ იყო კინოსახში ჩვენებები და იკრიბებოდნენ საოცარი არტისტები, საერთაშორისო ფესტივალი იყო და ვდგევართ მოსაწევ ადგილას, პატარები ვართ და უცებ ამოდის ზინოვი გერტი. ასე თავის კოჭლობით, არაჩვეულებრივი, განსხვავებული არტისტი და მოგვიახლოვდა და რატომღაც მოუნდა, შემომხედა მე პირადად თვალებში და რატომღაც მოუნდა რომ ეთქვა, რომ შენ ახალგაზრდა ხარო და მე გირჩევო რომ აი ყოველი წუთით იცოცხლეო. არ იფიქრო არასოდეს ხვალ არ დაგეკვა, აი იმ წუთით დატკბიო. ესე რა, ყოველთვის მახსოვს, მაგრამ არ გამომდის. ხო არა. და ვიფიქრო სხვა რამეზე, ვთქვა როგორ დავგეგმო სისრულეში მოვიყვანო მისი მეტი პასუხი დარგი და მეტი პასუხისმგებლობა და გურულკავს მიტო გურულკავს ან ვერ ჩერდება ხო დირიჟორია ეს ეს ყველაზე რომ კარგი ცოლი ძალიან მნიშვნელოვანია დასაბარებია ბატონო ზურაბ ამდენი ფილმია და ამდენი სპექტაკლია განსაკუთრებული მითხარით ყველაზე ხშირად რომელზე აი თქვენს როლზე რომელზე ფიქრობთ ხოლმე და ან რაიმე გარდატეხა შემოიტანა ამა თუ იმ როლმა არაფერი არის მოგწონს არ მოგწონს რაღაცა ცხვენი არ ცხვენია ჩემ შემთხვევაში ძალიან ბევრი რამის ცხვენია ნუ ერთ და იგივეს ვიძახი იმ რა ქვია იმის არ ცხვენია გოდერძი ჩოხელის ფილმის ამ ცოდვიშვილების დაუშვათ იქ რაღაც ეპიზოდია გავლა სადაც გააკეთე რაღაცა გააკეთე უმეტესობა აი თეატრში არ არ იმიტომ კი არ ვიცი ვისაც ახსოვს ახლა ისეთი რამე არ მიქნია რომ აი რომ მოგინდეს რომ კვერცხი ეს რო ან პამიდორი ან რაღაც ეს ან დატო წახვიდე აი თეატრში თითქოს სულ ვეძებ იმიტომ რომ სულ აცდენები გვაქვს ჩვენ საქმეში ხო ეგინა ექიმებს სამწუხაროდ არ ეპატიებას ამაზე ვსაუბრობდით ჩვენ მაინც გვეპატიება ეს თუმცა არ უნდა გეპატიოს და ხსნიან ამას აი ექიმებს არ ეპატიებათ ხო და აი თეატრში თითქოს ისეთი არ მიქნია არაფერი რომ აი საზრობა ყოფილიყო ეს რამოდენიმე ისეთი აი თეატრში 10 როლია თუ რაც არის და ყველას ხელს ვაწერ ასე ვთქვა აი რომ მოვდიოდით მიხსენებდით სახასიათო როლი მომცა ტარელკინის საქმეში საიდან გაგვახსენდა ეროზი მანჯალაძე ყოტი დაუშვილი იურა ვასაძე დუდუხანა წაიროძე და ეს თავი როლი მქონდა რაღაცა სახასიათო ვირთხათ ამ ზეკავდით ამ ღეროდის ან საიდან ეს მიხალანჩმის ის იყო და აი რაღაც უბრალოდ ისე დღესასწაული იყო ეს ხშირად დადიოდნენ აი არტი რო გავაკეთეთ ხო უკვე 21 წელია თამაშობთ მეფელირს რამდენი წელია მე მიშიკო მეფელირს თამაშობთ 4 მაგრამ არც ერთ სპექტაკლს რო გინდოდეს ბილეთს ვერ იშოვე ხო არ არის და ყოველ რაღაც ზოგს როდის გაკეთოში როდის ჩადის ეს ბილეთები ვერ ხვდები რამდენი ორი სპექტაკლი გვაქვს დავალიანება ვისაც აქვს ნაკიდი ბილეთი არ აბრუნებენ როცა იქნებაო ხო იქნებაო და მოვა საბაგიეროდ პანდემიის დროს ძალიან დიდი საჩუქარი გაუკეთეთ მაყურებელს ონლაინ შეეძლოთ ნახვა აი ეს არა ის აცუდი არ შეიძლება მესმის რომ ის არ არის სპექტაკლის ნახვა ტელევიზიით თან ესე ჩვენ არ ვიცით გადაღება
თავის როზე თიმრმა იცოდა, ერთი კაცი იყო, ვინც იცოდა. აი სპექტაკლია, კონცერტი შეიძლება. კონცერტი და სპექტაკლის გადაღება ძალიან, აი ესე იგი, ნუ კარგავს რამდენს, ძამბებს. თავას კარგავს ემოციას. მიუხედავად ყველაფრისა, ნებისმიერ მაყურებელს კითხეთ, როგორი ემოციით უყურებენ სპექტაკლებს. მიუხედავად ყველაფრისა, როცა აღარ არის და შემდეგ უკვე წამოვიდა იყო თქვათ ღია სივრცეში, საშუალება ჰქონდა რომ სპექტაკლები გვენახა, დაიწყო. სხვათა შორის ერთ-ერთი პირველი იყო მარინა სალუქვაძე, რომელმაც ღონისძიება მოაწყო, აი გაბედა პირდაპირ და მოაწყო ეს ღონისძიება. 39-ში იყო. სტორედ გელოვანის მეუღლეა თვითონ ეს ორგანიზატორი, ერთ-ერთი ორგანიზატორი, რომელმაც ყველა თეატრ სათითაო ჩამოურეკეო და სპექტაკლები წამოიღესო თვითონო და მაყურებელს მიეცა იმის საშუალება, რომ ეს სპექტაკლები ენახა. თუ არის ერთაქტიანი და ცოტა ხალხი და სივრცე ყოფნით, აკეთებს. Ну ეს ღია სივრცე იყო რეალურად, ვაიც ასე თუ ისე და დაიწყებს საშუალება. ერთაქტად შანსი. გამორიცხულია, გამორიცხულია, იმიტომ რომ ქრონომეტრაჟია. და თან ხო და თან ჰაერზე რომ ჰაერზე როგორ არ გამოვა, მაგრამ მაინც რაღაცა გარემო უნდა, რაი თავისებური მნიშვნელოვანი რამ, რომ ეს ბათუმის თეატრი მოუხდა ძალიან ასე, სადაც ყოფილვარ ზუგდიჩი ვითამაშეთ, ყველგან რაღაც ნორმალურად წავიდ, მაგრამ ბათუმში განსაკუთრებით წინა ზაფხულს დრამატულ მუსიკის ცენტრში ძველში გარემონტებულში და ძალიან ის ხალხის მაყურებელი ძალიან კარგი სპექტაკლი იყო მასთვის. ყოველ შემთხვევაში მიუხედავად იმისა, რომ ნელ-ნელა აგრილდება, მაინც აი ახაც 10-10 უნდა დაიმახსოვრა. 10-10 სხვათა შორის გამოვიკვლიეთ, დაურეკეთ მეტეოროლოგებს. კარგი ამინდია. შევემედრე დუფანსა, კარგი ამინდია. არა, რისი თქვა მინდა, რომ ჩვენ რომ ვცხოვრობდით, სანამ მოვდიოდით, რომ ეს იქნება პირველი ექსპერიმენტი, ძალიან დიდი და გრანდიოზული პროექტი გვაქვს მერე ჩაფიქრებული, თქვათ, მომავალი წლიდან და მანამდე ჩვენ აუცილებლად დავგეგმავთ ახალ-ახალ საინტერესო პატარა წარმოდგენებს, რაც შეიძლება რომ გარეთ გაკეთდეს და დასთავარია ჯერჯერობით არაციუდეს, რომ ყოველფრის საშუალება მოგვეცეს. რასაკვირველია, იმიტომ რომ დღესიცივია, კი, დილი და სიცივია, კეთდება. ხვალიდან მზე იქნება ზურა, ათამდე კარგი ამინდები მაქვს. კარგი ამინდი და თან გვექნება, რაც თავარია, ერთჯერადი მოსახური შარფები. ამიტომ არაფრის გამო არ გამოტოვოთ ეს ცხელი გლინტვეინი. ყველა მოსულს შევთავაზებთ. Да ჩვენ ვიქნებით იქ, რაც თავარია. მარინა სალუქვაძე, იუბილარი ზაზამარჯანიშვილი და ჩემთვის უსაყვარლესი ზურაყებში ძიყვნენ დღევანდელი გადაცემის სტუმრები. რაღაცაი ვერ მოვასწარი. ბევრი დრო გვჭირდება იმისათვის, რომ ბევრი საინტერესო რამ მოუყვეთ ჩვენს მსმენელს, ამიტომ იმდენი ქება და დიდება მოვისმინეთ, რომ დავიბენით ვას მოხერხოთ. ძალიან დაგაბნიათ, ძალიან დაგაბნიათ. ძალიან გვიყვარხარ, წარმატებებს გისურვებთ და კიდევ ერთხელ გელოდებით ჩვენთან სტუდიაში სტუმრად. უდიდესი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა.